ეს რა არის ბატონო ჯიმშით? ჟირაფი. რა? მე მას მულტფილმების ნახვა ხომ უნდა? ასე რატომ დაიხარჯე? ჯერ ანტენა უნდა დავაყენოთ. შვილო, ამას რა ჯობია საღამოს გაერთობით მაინც. ჯოცხომ არ მოუსმენთ. რამხელა ტელევიზორია. ამ დილა უთენია ვინ უნდა იყოს. შენმა ქმარმა ხომ არ გამოგზავნა? მოგასალმებით ოსტატო თაღით. ნაქარმა გადმოგაგდოთ. მოვედი ძმო, სალიჰა მოვიყვანე. გამარჯობა ბატონო ჯიმშით. მოგესალმები. დავილაპარაკოთ ძმო. რა თქმა უნდა დავილაპარაკოთ თაღით. წამოდი, წამოდი ძმო. გმადლობ რომ მომიყვანე. სიცოცხლე მოგვეცდა, რასაკეთებ? ხელი გამიში. ილიას ჩემი შვილი. დაო, დაო, რასაკეთებ? ხელი გამიში. ილიასი ჩემი შვილია. ილიას მიდის. ლამის მანქანა დაგეჯახა. ილიას მიდის. გამიში. დაწყმარდი. კარგი. ჩემი შვილი. კარგი. გამშვიდე. რომელი შვილი? მითხარი, რამემ გაიკეთე? ილიასი ჩემი შვილია. ისევ დავკარგე. ისევ დავკარგე. ნარკოტიკების მიღება ისევ დაიწყე? არა. მართვას. რა თქმა უნდა, არც მიკვირს. ის ყოველს თავისი საზომი ზომავს. მგონია რომ ვუღალადე. მე კიდევ მის გამო ნერვიულობდი. კაცები ასეთი იდიოტები რატომ არიან? მე რა ვიცი ასე. არც მე მყავს უკეთესი. გამოსავალი რომ არსებობდეს თვითონაც ვშველიდი თავს. ჩემ გამო ომერთან არავითარ შემთხვევაში არ იჩხუბო. ილიასი ამათ არ ღირს. თან ისედაც ყველაფერი ნათელია. ილიას იმ ქალთან რომანი აქვს. აკაბრაზდე ომერზე იმის გამო რომ სიმართლე მითხრა. განქორწინებას ისედაც ვაპირებდი. ადვოკატი უნდა ვიპოვო. თანაც სასწრაფოდ, აუცილებლად. არც კი ვიცი რა გითხრა ასე. თაჰირ. როგორ ხარ? როგორ ვიქნები? შენც ხომ კარგად იცი რაც მოხდა. ილიასიც ძალიან განიცდის, რომ წახვედი ლამის ჭკუიდან გადადგა. ძალიან კარგი. მეტის ღირსია. აქ დარჩები? ო, დარჩები თაჰირ. ხომ არ გინდა რომ ბატონ ილიას კიდევ ერთხელ ვეახლო? რას მიბრძანებთ? მას ყველაზე მეტად ისაგიჟებს, რომ აქ ცხოვრობ. აქ სწორედ მისი გამოხდომების გამო ვცხოვრობ. წყლი და მშრალად ამოსვლას ნუცდილობს. შენ კიდევ ასეთი სახით ნუმიყურებ. გადაიცი რომ განქორწინებაზე მეც შემაქვს განცხადება. ამას გარდა, სადაც მომესურვება იქ ვიცხოვრებ. თაჰირ, წამოდი წავიდეთ ისედაც მოგაცდინე. მოდი, დაჯექი. გამარჯობა, რა მოხდა? არაფერი ჯერ. რამე დამამშვიდებელი ჩაი მოგვიტანე. სწრაფად. დაო. დაო, წეღა, რა დაგემართა? ილიას და ჯეკი. მე ქალიშვილი მყავს ილიას. როგორ? შეხედე. დაო. ბავშვი გააშვილე? ვერ დაგენახებოდით ილიას. გეფიცები ძალიან მრცხვენოდა. არ მინდოდა ჩემი შვილის უცხო ოჯახისთვის მიცემა. დაიკო მარიამანს დავორეგე. ვთხოვე რომ წესიერი კარგი ოჯახი ეპოვა. ნორმალურად არც მახსოვს, ისეთი განადგურებული ვიყავი.
Dacă orice ansă se dat mă băsară pirips. Tma Jimshit mă smit harom, uimedum dgomare obao. Megim gonierum imedi bolus codeba. Gramohte bertmens rom, șeva hodrut. Siema unebit. Magram germo icede. Ramdeni medhe gavides. Rom boluc hobi de avic odet. Ama soba și gira mesmo vi picrept. Ase homar și izleba. Dred rezero me lime madgani gan coți ne baze gans hadeba și ideas. Ne merem ati și rigiba martă și uzlebeli gahteba. Oh, Marta Lihar. Marta Lihar. Schengen rahteba zma utahir. Aici azi de acord cine bit lis scandalism sunt teori gmiri gahti. Ola perimit hres. Nu-și rebi corzi nebit cum a copil Ihar? Ragat, ragat, sebi, mosone basar mazleus. Magram să ai tu geam și cargat doar. Cargat. Izgogo zalian ghiors. Schengi Omeri. Samțu Harut. Adrei rato marmian bai, rames ma uipi krebdit. Çaresini bulurduk. Mase vizrun ebdit. Sahip çıkardık ya. Kemal'i tsotskhali rom qopiliqo amas ar daushobda. Arts me daushobdi. Ra ojakhia. Itsi vin aria. Ara. Mari bu nabu. Deide Maria mani arasdros medqis. Söz verdim. Metsdav birdi. Rom arasdros vkitkhavdi. Çocuğumun iyiliği için yemin ettirdim. Çemi ve şvili saketil dğeot. Pitsis dedeba maizula. Ase rom çems gamochenes kargi araperi moqoba. Pirikit. Sheizleba bavs tvini aerios. Esra la paragia. Nu tu uți hoa Damian ne psufleba smiut sem trom ceani șule vimat gazardon. Ilie să bara vkret. Ara peri mă uvat. Da, ora mes mă uva herhe. Da, ce nu jos gava ertianip. Amas kemalis. Mama ce nu izgamo gava getep. Vola ce nu gani sa getil gheot. Nu gheola. Au ce bis o jahi șule vi. Uți hoa hahtan arga izrdebian. Vola ser cercuș. Ert suprastan mă uvrit haus. Esa risakme. Sibeli da inu alidda. Mumleli spulic ki argoks. Shen shul suizos nazira lazirdis. Shen shuli katsma arutski sadaris. Shenki danis pirze da dihar. Amdeni dardis gan narkomanis ki gakhti. Amaze uaresi raga unda moxtes. Amas asi arda utovit. Nu gela. Qelapers movagvarib. Arșeit leba, zurpasa. Githari arșeit leba. Aici, telefonica obrob. Gargi. Gargi, zurpasa, hol scola și șef tăbit. Gamarge, ba, zurpasa. Ramo idene. Visela para gebodi. Ise țara vis colegas. Omis mine, ce ne mangere ara peri unda gaigon. Ahlat adi da da izine. Ce e adi ara perze ipigro. Sac maut beuri itanje. Agar mi da gzasi se vatste, gesmis? Gesmis? Vela persmo va gore, pnu gelov. Ilias Ktkhov, șeți ina agnda gabis tavi ermaks. Mali mozli erdebi, șenu chairevi. Arminda da iko Mariamani sheva zoho. Modi is tema davkhurot. Kargi. Kargi. Datsa ki dada isvine. Chvenebi tu rames kitkhaven. Etqvi rom kafeshi mekhmarebodi. Tslis boloa da beuri sakme khonda tko. Moklet rame moipikre. Kargi. Midi, qvelaperi kargad ikneba. Tamam. Gesmis? Tamam.